BMG. Ორშაბათს თბილისში ნატო საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმი გაიხსნა. ფაქტობრივად საქმენდილის ეთერიდან და გუშინ დასრულდა. ღონისძიებას ყველა მაღალი თანამდებობის პირი ესწრებოდა. ტრადიციულად მნიშვნელოვანი იყო ყველა ის გზავნილი, რომელიც პარტნიორი ალიანსის წარმომადგენლების მხრიდან ტრიბუნიდან თუ დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრებისას გაისმა. ყველა დეტალი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის უცნობი დარჩა, თუმცა ის, რაც საჯაროდ ითქმის, ამის ყველაზე ზუსტი და სწორი ანალიზისთვის ალექსი პეტრიაშვილს უნდა მოუსმინოთ. დიალოგის დაწყებამდე ეუს მიჩელის ფრაზა უნდა წავიკითხო და სწორედ ამით გავხსნი ამ შემთხვევაში ჩვენს დიალოგს. შტატები მკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მიესალმება ქვეყნის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, აფასებს მრავალწლიან პარტნიორობას და ქართული სამხედროების ღვაწლს საერთაშორისო მშვიდობის განმტკიცებაში. ეს განცხადება ეკუთვნის შტატების საგარეო მდივნის ასისტენტს უეს მიჩელს, რომელიც ნატო საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა და ფაქტობრივად ეს იყო მისი პირველი ვიზიტი ოფიციალური სხვა ქვეყანაში. მოგესალმები, ალექსი. ჩვენ პოლიტიკური მიმომხილველი დაიწყებს პრინციპში ამაზე საუბარს. ორშაბათს სტუმრით გავხსნით და ამ ორი დღის შედეგები მინდა რომ შევაჯამოთ. რუსეთზე იყო კონკრეტული და მკაფიო გზავნილები და აქცენტები, რაც ყველაზე ყურში მოსახვედრი და დასამახსოვრებელი. გასახარებით. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმები ტელემაყურებელს. კვირა კარგად დაიწყეთ, ნამდვილად ჩვენთან ფაქტობრივად მართლაც გაიხსნა. დაუცოდნა აღნიშნო Forbes-ის პირველი ბლოგიც, წარმატებებს გისურვებ ამ ნაწილშიც. დიდი მადლობა. გავაგრძელებთ შემართებით მუშაობას. არ არის ეს მარტივი საქმე, რა თქმა უნდა. გისმენდით დილიდან და სულ ფიქრობ იმაზე, რა კარგი იქნება, რომ ჩვენი ქვეყნის საინფორმაციო საშუალებების ძირითადი თემებიც იყოს თაფლის, ღვინის ექსპორტის, ესე ვთქვათ, ხარისხის თაობაზე საუბარი. სულ შევადაროთ ნაპაველი და ალაზნისველი და ტურიზმში გავეჯიბროთ რაოდენობაში. იმედია ყველაფერი მაქამდეც მივა, საბოლოო ჯამში კინოხელოვნებამდე, სუმომდე, ჭიდაობამდე, რაგბიმდე, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია უსაფრთხოების საკითხები, საერთაშორისო ჩართულობის საკითხები და ამ თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანი იყო უეს მიჩელის საქართველოში პირველი ვიზიტი და როგორც ოფიციალური პირის პირველი ვიზიტი. მან ღიადაც დააფიქსირა, რომ მიიღო უშუალოდ ახალი სახელმწიფო მდივნისგან დავალება, მაიკ პომპეოსგან, რომ რაც შეიძლება სწრაფად გამგზავრებულიყო საქართველოში უმოკლეს პერიოდში. მნიშვნელოვანია ასევე, ნიშანდობლივია, რომ ბრიუსელში ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების მინისტერიალიდან ჩამოვიდა, სადაც მონაწილეობდა მაიკ პომპეო და მასთან ერთად უეს მიჩელი, რომელიც არის ევროპის და ევრაზიის საკითხებში სახელმწიფო მდივნის თანაშემწე. მან ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ჩამოიტანა საქართველოსთვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია მხარს უჭერს და მოუწოდებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრებს, რომ ბუქარესტის სამიტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ იქნას აღსრულებული. ეს, რა თქმა უნდა, ავტომატურად არ ნიშნავს, რომ უახლოეს სამიტზე ეს აღსრულდება, მაგრამ ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ფოკუსში არის. აქ უნდა აღნიშნო ასევე, უეს მიჩელი არის ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, მკვლევარი და საექსპერტო წრეებიდან მოსული. მას ის არის ავტორი წიგნისა „ხმაურიანი საზღვარი“, რომელშიც მისი მთავარი გზავნილი, ამ წიგნის მთავარი გზავნილი არის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა შეიმუშაოს სტრატეგია რუსეთთან, ჩინეთთან და ირანთან მოსაზღვრივ ყოფი მოკავშირე სახელმწიფოების მიმართ. მათ შორის ბუნებრივია მოიაზრება საქართველო, ბუნებრივია საუბარი არის ევროპაზე, აღმოსავლეთ ცენტრალურ ევროპაზე. ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ მან როგორც ევროპის, ცენტრალური ევროპის, აღმოსავლეთ ევროპის ძალიან სერიოზულმა სპეციალისტმა და მცოდნემ და გამოცდილმა ადამიანმა ხაზგასმა გააკეთა იმაზე, რომ საქართველო, მე ვარ ქართველი, მაშასადამე მე ვარ ევროპელი. ეს იყო მისი ასევე ერთ-ერთი გზავნილი, რომ ევროინტეგრაციის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატები სერიოზულად უჭერს მხარს საქართველოს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ სხვა მოკავშირეებთან, სხვა პარტნიორებთან, ევროპის სახელმწიფოებთან, ევროპულ
გაერთიანებასთან ამერიკის შეერთებული შტატების ისეთი ძლიერი მოკავშირის, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, მისი მხარდაჭერა. დაფიქსირება იმისა, რომ ის ჩავიდა საოკუპაციო ხაზთან და შეახცენა რუსეთს, ყველა სიმბოლოს აქვს თავისი დატვირთვა, რომ ჩვენ არ გვავიწყდება 2008 წელი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცოდნი ადამიანს, თითოეულ თქვენთანგანს და ჩახედულ ადამიანს გულის ტკივილი გამოუთქვამს იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინის თემით იწყება საუბარი რუსეთის და პუტინის რეჟიმის ქმედებებზე, აგრესიულ ქმედებებზე. ძალიან კარგია, რომ ეხლა წამოვიდა ისევ ეს ხაზგასმა, რომ საქართველოში დაიწყო, მანამდე იყო კიბერთავდასხმა ესტონეთზე, ნატოს წევრ სახელმწიფოზე, მაგრამ საქართველოში დაიწყო რუსეთმა პუტინის კრემლის ადმინისტრაციამ თავისი ძრახვების განხორციელება და განვითარება. ამ თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანი არის მართლაც ეს მიჩელის საქართველოში ვიზიტი. მე მქონდა შესაძლებლობა მასთან გასაუბრების, მთელს ბუნებრივია საიდუმლოებებს და სიურპრიზებს არ გაამხელდა და ვერ გაგვიმხელდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ის ძალიან ოპტიმისტურად არის განწყობილი უახლოესი ნატოს სამიტისთვის. კონფერენციაზეც ერთ-ერთი მთავარი სპიკერი ჩვენი სტუმარი იყო. რა თქმა უნდა, იყო საუბარი ჰიბრიდულ საფრთხეებზე, მაგრამ ასევე იყო საუბარი მომავალ ნატოს სამიტის დღის წესრიგზე, სადაც ყურადღება და მნიშვნელოვანი ადგილი დაეთმო შავ ზღვაზე უსაფრთხოების გამტკიცებას. ჩვენი ინტერესი არის, რომ შეძლების და გვარად მაქსიმალურად ხელშესახებად იყოს მიღწეული საქართველოს ჩართულობა აი ამ შავი ზღვის უსაფრთხოების განმტკიცებაში. რუმინეთში არის უკვე კონტინგენტი, ბულგარეთში არის საერთაშორისო კონტინგენტი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს, ასე ვთქვათ, როგორც გვაქვს წანიში ნატოს საქართველოს ერთობლივი საწნული ცენტრი, ასეთი ტიპის მუდმივ ყოფნას მივახციოთ ჩვენს შავი ზღვის სანაპიროს. პრინციპში თუ დასაწყისში რო გადავიდეთ, ანა ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანი არის, როდესაც მსგავსი შეხვედრები იმართება თბილისში თან იმ ფონზე, როდესაც NDI-ის ბოლო კვლევები გამოქვეყნდა, სადაც ნატოს მომხრეთა რიცხვი ოდნავ გაზრდილი არის და უფრო კარგი არის ის, რომ ნატოში ინტეგრაციის მოწინააღმდეგე და რიცხვი არის დაახლოებით 5%-იანი კლება ხდება. მსგავსი შეხვედრები უწყობს თუ არა, ასე ვთქვათ, საზოგადოებაშიც ხელს იმას. უაღრესად მნიშვნელოვანია, ზაზა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი, რომ ამ საკითხს, ესე ვთქვათ, ამ ღონისძიებას დაუბრუნდით. მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, არაჩვეულებრივ გუნდს, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრს ნინო ბოლქვაძის ხელმძღვანელობით და ამ იდეის სულის ჩამდგმელებს. მესამეჯერ ტარდება უკვე საქართველოში, ასე რომ მადლობას ვუხდი ჩემს კოლეგა დიპლომატებს, მოქმედ ელჩებს თუ მომავალ ელჩებს, რომლებმაც ძალისხმევა არ დაიშურეს იმისათვის, რომ ნატო საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმი ჩატარდა უკვე მესამედ საქართველოში და ასეთი მაღალი დონის წარმომადგენლობა არის უაღრესად მნიშვნელოვანია. ბუნებრივია, ამ ფორუმებით არ უნდა შემოიფარგლოს. კიდევ და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მუშაობა ადგილზე. მარტო ნატოს საინფორმაციო ცენტრი ვერაფერს გახდება, ეს არის ყველა საერთო საქმე, ეს არის დიპლომატების, ჟურნალისტების, მინისტრების, მთავრობის წევრების ყველა საერთო საქმე, რომ ცნობადობა, ცნობიერება, აი ზუსტად პროპაგანდის, რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ ამ საქმიანობის, ესე ვთქვათ, საპირისპირო სიმართლის თქმა რა არის რეალურად, რა სიკეთეების მომტანი არის ევროკავშირი, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და ნატოში გაწევრიანება და სტაბილურობა. იქ იყო ძალიან ბევრი საუბარი ჰიბრიდულ საფრთხეებზე, საინფორმაციო ომზე, რომელსაც აწარმოებს რუსეთი მისი საშუალებები და ოფიციალური პირები, საგარეო საქმეთა სამინისტრო და მისი სპეციალური წარმომადგენელის განცხადებები რასპუტინის მკვლელობაზე და დიდი ბრიტანეთის მონაწილეობაზე ყველა რუსეთის უბედურებაში. ესე იგი, გრომიკოს და კოსიგინის დროინდელ და სუსლოვის საუკეთესო ტრადიციების თანამედროვე გამგზელებლებში შეიძლება. მაგრამ ეს მოქმედებს კონკრეტულ მოქალაქეებზე, კონკრეტულ მოსახლეობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით
რომ იყოს ეს საქმიანობა კიდევ უფრო მეტად აქტივიზირებული. ეხლა პომპეოს იმ განცხადებებზე მინდა გადავიდეთ, რომელიც უშუალოდ მისი ავტორობით გავრცელდა და ამ შემთხვევაში უკვე ისრაელთან დაკავშირებით გამოხმაურება იყო ნეთანიაჰუს განცხადების ნაწილში. რა გზავნილები მიიღო რეალურად ირანმა ამ ყველაფრიდან? ცალკე პომპეოს, ცალკე ნეთანიაჰუს განცხადებით. ცალკე მერკელი პირიქით იქ ამერიკაში მერკელის ან გაუქმებისკენ იყო მომართული. მერკელისთვის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა რა თქმა უნდა იყო ფოლადის და ალუმინის ტარიფების გადავადება. რაში გაიცვალა ამას ცოტა ხანში ჩვენ რეალობა დაგვანახებს. ისრაელის პრემიერ-მინისტრის უშინდელი პრესკონფერენცია იყო ყველა ესე ვთქვათ ჰედლაინის მომხსნელი. მე უბრალოდ როგორც ძველი წყალბურთელი ამას დავარქმევ, რომ გათამაშდა რასპასი, ანუ ბურთის მიწოდება ერთმანეთსაც და ემზადები იმისათვის, როდესაც კარგად უნდა დაარტყა კარში. დიდმა ბრიტანეთმაც, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ყველა ცნობილმა გავლენიანმა ექსპერტმა დააფიქსირა და არც ამერიკის შეერთებულ შტატების ადმინისტრაციას უარ უყვია ეს, რომ ეს ინფორმაცია ცნობილი იყო. ორშაბათ დილას არ შეპარულა მოსადი ირანის საცავებში, ნახევარი ტონა მასალები არის მოპარული, ძალიან მნიშვნელოვანი. არის აზრთა სხვადასხვაობა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხარისხის დამამტკიცებელი საბუთებია იმისა, რომ ეხლა არ ღვევს კონკრეტულად ირანი. ის რომ რაღაცებს იქ ხმართ, ეს ყველასთვის ცნობილია. უბრალოდ აი იმის მერე, რაც შეთანხმებას ხელი მოეწერა, რამდენად რეალურად ეხლა ხდება ამის დარღვევა, ხო? პლუს ამას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ტრამპის ადმინისტრაცია ითხოვს დამატებითი უსაფრთხოების გარანტიებს იმაზე, რომ ბალისტიკური შეიარაღების გამოცდაზე თქვას უარი ირანმა და ასევე უარი თქვას, ესე ვთქვათ, მხარდაჭერაზე იმ ორგანიზაციების, რომლებიც სერიოზულ შფოთს და ესე ვთქვათ არეულობას ქმნიან დესტაბილიზაციას შუა აღმოსავლეთში და აღმოსავლეთში ზოგადად. ამასთან დაკავშირებით არის ერთი ესეთი მნიშვნელოვანი ნიუანსი და თარიღი. 12 მაისს გადის ვადა იმ ექვსხრივი შეთანხმების თანახმად, არის შემდეგი თარიღი, დედლაინი, როდესაც შეთანხმების და მიხედვით სახელმწიფოებს შეუძლიათ გამოაცხადონ, რომ ირანი არ ღვევს ამ საერთაშორისო შეთანხმებით აღებულ ვალდებულებებს და განახლდება სანქციები ირანთან მიმართებაში. ნიგერიის პრეზიდენტთან გაკეთებულ ორგანიზებულ პრესკონფერენციაზე დონალდ ტრამპმა მიიღო ეს პასი ისრაელის პრემიერ-მინისტრისგან და თქვა, რომ ესე ვთქვათ, კი ჩვენთვის ცნობილია, რომ ირანი არ ღვევს, ამაზე ვსაუბრობდით, მაგრამ საბოლოო სიტყვა, სეფე სიტყვა 12 მაისთან დაკავშირებით, რომ ის აუცილებლად გამოვა ამ შეთანხმებიდან, მას ჯერ მაინც არ გაუკეთებია, არ უთქვამს. თუმცა შეფასებები არის ესეთი, რომ უფრო იხრება ექსპერტული სამყაროც, ოფიციოზიც, იგივე სახელმწიფო მდივანიც და არა მხოლოდ, რომ მაღალი ალბათობით დონალდ ტრამპი დატოვებს ამ შეთანხმებას. მისი კრიტიკოსების და ასე ვთქვათ დემოკრატიული ფრთიდან განსაკუთრებით ექსპერტების შეფასება არის ის, რომ ყველაზე მისი მთავარი სანერვიულო ის არის, რომ ის არისო ამ შეთანხმების ინიციატორი და ავტორი, თუმცა ყველა ამბობს, რომ ეს შეთანხმება თავისთავად დიპლომატია არის კომპრომისების მიღწევის ხელოვნება და ეს შეთანხმება თავისთავად არის კარგი. ეს არ არის ცუდი შეთანხმება, თუმცა არ გულისხმობდა აი იმ პრობლემების მოგვარებას, რომელზეც ახლა ხაზს უსვამს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. და ქრონომეტრში რო ჩავატიოთ, აუცილებლად რეგიონულ ნაწილსაც უნდა შევახოთ. მოკლედ, იმის ფონზე, რაც ხდებოდა რამდენიმე დღეს წინ ჩვენ სამეზობლოში, ერდოღანმაც გადაწყვიტა, რომ საარჩევნო კამპანია დაიწყოს და გააქტიურდეს. ეს არის თუ არა ტალღის ნაწილი, რომელზეც საუბრობდნენ ექსპერტები, რომ ზოგადად საპროტესტო ტალღები ვრცელდება ხოლმე მერე სხვა ქვეყნებშიც და მან გადაიზღვია თავი.
სხვა ტალღას განცილებით უფრო დაბალი ძალა აქვს, ნაკლები ძალა აქვს, არ შევეხები ახლა ამ რეგიონულ სამეზობლო ტალღას, მაგრამ როგორც ბლოგში მაქვს გასგასმული, ყველას თავის დღის წესრიგი აქვს. ერდოღანს აქვს თავისი ამოცანა, გასული წლის აპრილში რეფერენდუმი არც თუ ისე მყარად 51%-ით მოახერხეს, რომ მიიღოთ ის ცვლილებები საკონსტიტუციო, რაც აძლიერებს პრეზიდენტის უფლებამოსილებას. ან ურბანულ ნაწილში წააგო და ყველაზე დიდ ქალაქში რაც თავის ტკივილი. და მას აქვს ძალიან ესე ვთქვათ შემჭიდროებული ვადები. სხვა ფაქტორების გათვალისწინებითაც ასევე ეკონომიკურად დღეს თურქეთი კარგად გამოიყურება, მაგრამ ექსპერტები ამბობენ, რომ სირთულეები არა 2-3 თვიან, მაგრამ უახლოესი პერიოდის 2019 წლისთვის, როდესაც უწევდა არჩევნები, შეიძლება იყოს ძალიან აღრმავებული და ეკონომიკურ ცალკეული ექსპერტები კოლაფსზეც კი საუბრობენ. ამიტომ ერდოღანს სჭირდება, რომ ეხლა სწრაფად 2 თვეში, სანამ არის კიდე ეს ეკონომიკური, ესე ვთქვათ, აქტივობა და სიცოცხლე დაფიქსირებული და შენარჩუნებული მიაღწიოს. პლუს ამას წარმნიშვნელოვანია, რომ ოპოზიცია არის ძალიან ფრაქციონირებული, ანუ დაქსაქსული არის მისი ძირითადი ოპონენტები, ერთმანეთში ვერ ახერხებენ შეთანხმებას, რაც მას უქმნის ირთულებს. დასასრულს პოზიტიურ ნოტაზე მინდა დავასრულო, ერდოღანს ჰქონდა ვიზიტი უზბეკეთში, ძალიან საინტერესო იყო თავისი ეკონომიკური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ვიზიტის მსვლელობისას უცებ ყველასთვის მოულოდნელად მან მაგალითი კარგი თანამშრომლობის, კარგი ურთიერთობის, როგორც მაგალითი მოიყვანა შოთა და არჩი არველაძეები და მოუხმო მათ ტრიბუნასთან მადლობა გადაუხადა. ამასთან დაკავშირებით გევლა ჩარკვიანს აქვს ძალიან კარგად აღწერილი მისი შეხვედრა, შევარნაძის შეხვედრა და ის წესრებოდა თურქეთის ენერგეტიკის მინისტრთან ურთულეს პერიოდში, ბისეკის ფარგლებში ხდება ეს შეხვედრა, როდესაც ჩვენ გჭირდება ელექტროენერგია, გჭირდება ბევრი რაღაცა დახმარება და ამ დროს ეს ენერგეტიკის მინისტრი ყოფილა თურმე ტრაბზონსპორის გულშემატკივარი და მან უთხრა, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, ოღონდ ერთი პირობით უნდა დაგვიბრუნოთ შოთა და არჩი ლარველაძეებიო. Ну, ჩევარნაძეს იუმორი ყველასთვის ცნობილი იყო და შოთა და არჩილზე ვერაფერს გეტყვით, მაგრამ მე და გელამ ზათავართ, ეხლავე წამოვიდეთ და ვითამაშოთ თქვენთან ურთიერთობა და რა თქმა უნდა, ყველაფერი შედეგებს დიპლომატიაში იუმორს თავისი მნიშვნელობა აქვს ყოველთვის. ეს ალექსი პატრიაშვილი იყო, BMG-ის პოლიტიკური მიმომხილველი, ძალიან საინტერესო თემებით. დღეს მე და ბექას გაგვიცდა სპორტის რუბრიკა და რაღაც კუთხით დავაკომპენსირეთ ასე პროგრამას. მე ხარ უბრალოდ გვერდს მივჩვენე. არასტანდარტული ნაწილი შევავსეთ, ასე თქვა საერთოდ. მადლობა თქვენს იმისათვის, რომ იყავით ამ რუბრიკის ეს ფასი ნამდვილად არ აღიერებ და ფეხბურთში რა ფეხბურთს სამხელა მნიშვნელობა აქვს დიპლომატიაში, ამას კიდე საინტერესო თემაა და შეგვიძლია სპორტის რუბრიკაში ამაზე დღეს არა, დღეს არ საუბრობ სპორტზე.